ადვილად დავთანხმდი. სხვა ფილ სამი. ადვილად დავთანხმდი. ეი ფიქრეთ როგორ მიიღებდა ამას ქართული მაყურებელი? იცით რა, მე ვიცოდი რომ შოთიკო კარგად გადაიღებდა და შეძლო კარგად გადაღება. ფილმი გამოვიდა ძალიან კარგი და საერთოდ სხვა ფილმია და საერთოდ რა ფილმიეს მე ვერ ვერკვევი. კინოლექსი. კინოლექსები კი არა, საერთოდ მე მგონი ახალი მიმდინარეობაა და ახალი აზროვნებაა კინემატოგრაფში. საერთოდ. ნობები გამიჩნდა აბიჭის მიმართ და აღარ ვიცი რა. არ გეტყობოდა რაღაც შენი გადაგრევები. რა, აი ისე იმუშავა შოთიკო ჩემთან. ეს ყველაფერი დამავიწყა. დამავიწყა ყველაფერი, ესე იგი მოეშვიდა, მოგეხსნას ეს კომპლექსები, არ ხარ შენ პედოფილი, მიდი ხა მიხედე შენ საქმეს და ეს მიმახედინეს ჩემ საქმეს და ისე მიხედა რომ ის ბიჭი თვითონ დაკომპლექტა. ის ბიჭი ძალიან ნერვიულობდა რომ აი მე დეიდა ნანულიზის ეხა და აკუნა ბაკოცო. თელი ამბები იყო.